მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ როხო და დღეს ისევ ვიღებთ მანქანების შეკრებას ბიჭებთან ერთად და ტრადიციულად ისევ დრიფტი. მე ამერიკელი რომ ჩამიხტე სხვა შეიძლება. აი, ბიჭები, ლუკა არის მერცედესი BMW E39-ით, მე ვარ Subaru-თი. ისევ Subaru-თი ვარ მეგობრებო. არა, შეგან, შეგან, დრიფტი, დრიფტი. გააჩერეთ ეწა მანქანები. გიორგი არის 124-ით, რომელიც დრიფტაობს უკვე. და ძველი ამერიკული მხეცით. ხო. მოკლედ ჩავჩდებით ეხლა ჩვენ მანქანაში და წავედით რა თოვლში პირდაპირ ვისრიალოთ იქ. მე და მელოდეთ და მანამდე ცოტა ქალაქში დაწევით დრიფტაობთ. მოიცა? გიორგი ჩადექი ერთ წემ შუაში. ისა მიზანდი. ჩადექ შუაში. ვინმემ ჩადგა, აუ დაბედაგე. აა დავაი მოდი. დავაი მოდი. მე ბურნაუთს გავაკეთებ რადგან ცოტა ხო არ მიჭედავ შემთხვევით. 4-4-ზე აქ. აუ კარგად ვერ დრიფტაობს 4-4-ზე. კაი, წევედით ეხა, წევედით. თოვლში წევედით. გამომყევით უკან. აა ჩვენ უკან დამიდექით, მაგარ კადრებს გადავიღებ. უკან სულ მე ვიგორავ მარტო ვარ ვიგორავთ როგორ ჩქარება? აუ საჩ. დავაი, დავაი, ცოტა ვინ მიასწრებს აბა თოვლამდე? რას მიგასწრებ ბიჭო მისი არის მანქანა. მეც. ვინ მიასწრებს და მე ყველაზე წინ ვარ. მოიცა აღარ იქნები წინ. შენ მაგარ. შენ მე გადავედი. ხო და აღარ იქნები ცოტა ხანში წინ. გილოცა. ვა, ბარო BMW. ბიჭო, ბიჭო, რა წამევიდა ამაში შეხედე. მერსედეს ჩაუბაბარე ბიჭო მე მგონი. დედა რა უკვე გიორგის მერსედეს იცი? იცი რა უკვე. იცი რა ჩაუბაბარე. აუ ჩემი არ სწორდება რა. ოპა, რა მაგარი დრიფტი იყო მეგობრებო. წამოდით მალე, წამოდით ეხა. მეტი მალე რა გინდა ძმა დავაჭირ 190 აუ აუ სადავფრინდი? ჩემი მესამეში ტრიალეს, მეოთხეში, მეხუთეში მერვეში ტრიალეს. მე გამოვუგდე იქ მოწიალდება. ვახოს ვაწევ, ვახო, ვახო! ბიჭო, რა წამევედი ამაში რა. ვახოს რანაირად ეწევი? ვახოს რატო ეწევი გითხრა? მაინც ტრიალეს რა. სამასით გაგხიეთ? აუ აუ ტორმოზები, ტორმოზები. აუ გადმოვედი მე მანქანიდან ფანჯარაში გევეშვი. აუ რა დროს ფანჯარაში გაშვება იყო? მე მოგასწარებთ ყველას. მე ისინი გამოვუგდე მოცურეო. ვახო, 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 მე რო იქან არ მოსლელებული ვიყავ. მე სამასი შემევედი გვირაბში. აუ რა გინდა ამერიკულ და მე ხა იშველეთ. გიორგი გადი არ შემიშალო. გადი აუ გიორგი რა გერმანული მანქანები რა მე ია. გიორგის რა უქერი გზაში უნდა გენაღა გენა. მე არ ნაყიდი აი სახლს. ამ მერსედესებმა რა შემიჭამეს? მეგონა ეგ მე არ მაქვს ნაყიდი. აუ მეღადავები სად გავჩდი კაი რა. აი წამოთ რა სახლს არ მე ამერიკელი ხო წამოთ ახლა სწორზე დავდგეთ, ე წამოთ იმას ტრასაზე კი არა რა ქვია იმას. მე მიდრიფტავეთ ახლა. მე ვდრიფტავ უკვე ძმა. დავაი მიდი. დავისწავ, წამოვიდეთ ეს, წამოვიდეთ. მოხდე დავადუღე სადა ხარ? ოპა. გევე ბიჭო, მე ქალაქიდან წამოვიდ, ოი. აუ ეს გევიდა ქალაქიდან. აგ რა მევიდე, მოდი აქ ბიჭო ტრასაზე. მოდი, მოდი აქ, აქეთ. ვინ დამედაგა ძმა? ორი მანქანა მეორე მხარეს. მოიცა, სად მიდიხართ ახლა ვერ გევიგი. აქ შევუხვიო? ბიჭო, აქ ის ავტობანია, მყინვარში სადაც ვდგავარ? მარცხნივ? შეინახე სადაც ვარ. მაგ ავტობანზე რო დავდგეთ ყველე. მე ჩემი თავი არ მიჩანს. ხო, არც და მე მიჩანს. აქ ხედავ თქვენ, მოდი ნახო ვახოთ წინ. იგი სადაა რა ქვია, ლუკა სადაა? ლუკა არ ჩანს. ლუკა აღარ ლუკა ჩასული აქ არ ვინდა ლუკა? უ იქ არ უნდა ვსულიყავ, კრუგზე უნდა ვსულიყავ. სად ხართ ბიჭო, ვერ გევიგე. წამო, წამო. ვახოს მოდი სწორად და ახლა იგი მოყვება ლუკაც ამოდის აქ და ვერ ამოვიდა, ამევიდა ლუკაც, ამევიდა. სად ეწია? ხო, რა აუ, სად წასულ ხართ ძმა თქვენ? ამ ტრასაზე ახლა ძმაო, უნდა დევეჩვათ ორი მანქანა ერთ მხარეს, ორი მანქანა მეორე მხარეს. მე ამ მხარეს მომიდი. დავაი, ეს მოდი შენ ჩავ. მერსედესი დევე მოი ერთად დავაყენოთ, მე დავახო დავდგები და ეს მოდი აქ პირველი მეორე ადგილი ვინაწილეთ. დავაი, მოდი. იქ მერსედეს BMW დავაყენოთ. დავაი, სამ თვლაზე. 1 2 3. ის პირველი წევიდა მე. წევედი ძმა პირველი. ოპა, ვასწრებ ყველას. აუ ამეიშვა გასწრებ. ოპა, ამერიკელი ჩავატოვე. ბოლომდე ამერიკას ეწევი. ამერიკა დამელოდეთო. გიორგიმ დამელოდეთო. 124-მა დამელოდეთო. აი, აი, უიო. მესამეს მეტი არა აქვს. აუ მესამეში მოვიდა. სად მოდიხარ ძმა, რუკაზე გხედავ ჩამოგტოვე და. მეტი არა აქვს. აი, აი, სამსიჩქარიანია. 380-ით მივქრივარ. 370 მე 300 სამსიჩქარიანი მანქანაა. ძმა. გაგას წარით ყველა 391 392. ცოტა აბა რა 400 გავჭიმა ცოტა ხანში. კაცი ახლა დამელოდეთ ერთ წუთი ახლა ამერიკულმა გუნდმა კი გაუბერა მაგრამ ახლა მივად გუნდები შეგვიყვება. აუ შენ დეექტე ბიჭო მანქანა ცოტა წრადო ახლა უცებ. 400 გაწურა. 401. არა აი სამსიჩქარიანი. ოპა ოპა ოპა. ავილეწე, ავილეწე. სო მოვიგე მე. კაცი ძმა ეს თავიდან ეს არასწორია თავიდან ჩავატაროთ ძმაო მოდი. რა პირველი მოხვედი ძმა. წამო უკან სანამ რა არ მოსულ ხარ ძმა პირველი ის აგერ. თავიდან ხო მე იცოდე? ერთადერთი ჩემი იყვანოს უნდა კი. კაი, შევიკრიბოთ ეხა ბენზინგალონკასთან. მეგობრებო, მე გავასწარებ ყველას ეხა. მეგობრებო, ბიჭები გავიდნენ და სხვადასხვა მანქანებით შემოდიან ხა, სხვა მანქანებით შემოდიან. უნდა დავდგეთ რა. ხო და ჩემი გიჟი რომელი მანქანით შემოდიხართ? პრადო, პრადო. ლუკა შემოდის პრადოთი, ნიკოლოზ შენ? მე ნივით ძამ. ნივით, ნივით რა უნდა ქნა ძმა? კაცი რომ ნივას პრადოზე დაგიყენებს იმენა. კაცი, ბიჭო. ანუ 4-4-ების ბრძოლა, იმიტომ რომ ჩემი სუბარუც 4-4-ია. რა გინდა? აუ, სად გადავხტი? მე კაცი ამას ვნახავ გინოდი და დავამოწმე რა ამდენი. მე 395 ჩავურთო. ნახე 4-4 მეგობრებო, რას დრიფტავს უყურეთ. მოვდივარ. აუ რა დალეწილი მყავს მანქანა. ძმაო. კაი, მალე მოდით ეხა თორე გეიწელა ვიდეო. მოდი ბიჭო, ეს იქნება საუკუნის შეჯიბრი უკვე ჩიტები გამოდის. რა არისო? ჩიტები გამოდის უკვე საუკუნის შეჯიბრი იქნება. პრადო versus ნივა. იმას რომ პრადოს მიყენებს ბიჭო, თან რა გონია. ამ 35000-იან მანქანას რასხა კი რა ქვია, ხო ინებიან მანქანას. მოდით ბიჭო, აქ მოდით. ხო, რომ მიხართ. აუ ნახე, ვიღაცა Land Cruiser-მა ჩავიგროლა გადაფრინდა. შენ ერთხელ რომ გაგასწრებ, სახარ ეს შენ მოვდივარ. მოვდივარ და ვარ. ვისია ეს ჯართი ძმა? რა გიზარი იყოს ახლა? აუ დაში, აი ბიჭო, ჩემინი ვარ 100 ჩქარია დაში. აი მოდით მალე მე ახლა ცხადია მე. კაი, მოდი დავდგეთ ახლა და რამოდენიმეჯერ. გაზაფხული განია. გაჩი ძმა მელოდე ერთი. მოიცა, მოდი მე არ დაგიდგებით ეხა და ერთ-ერთის მანქანაში ჩავჯდები და გადავიღებ კადრებს. გაჩი, მოდი, ჯიპებთან გეშინია? აა, კაი ძმა, კაი ძმა. მე ვთქვი დავიჯექ, შენ და გადაიღე კადრები, დავიჯექ. არა, ძმა, მოიცა, ეგ არ უნდა ეთქვა. ეგ არ უნდა გითქვა. ეგ არ უნდა გითქვა. ეს სუბარუ. მე დავტამ. დავაი, მე იცოდე რა ხაზია ჩემ. 1 2 3. აუ, ივარ პირველი დაძრა. დავაი, ნივას. უკვე აფხუნი ვარ. აუ, მე გამასწრეს ძმა ჯიპებმა? აუ, გამასწრეს, მე გადავევი, მაგრამ ნივას ვეწევი მგონი. არა, ლენდ კრუიზერს ვეწევი, გავასწარე. თუ არა. ინტერნეტ 300 მივდივარ. 340-ით. 350. 300 აუ 360. 360 გაწურა. 370. ლენდ კრუიზერმა გამასწრო. მე ნივას ვასწრებ. ნივას ვასწრებ. 380 მივდივარ მე. რას მასწრებ ბიჭო 370 მოგვინო. 390-ით მივდივარ მე. რა გვაგამწარათ ბიძია მე 370 დამიკეტა. აუ, გავასწარ ნივას მეგობრებო. ჩამოვტოვე ნივა. ეხა ლუკას ვეწევი მგონი? მე და ვეწევ. აუ, შანსი არ მაქვს. აუ, გამიკეტა, გამიკეტა. არა, მიაღებდი. 353-მდე დავატარებ მე. მე 400-ზე. რაც გაწია ამ ნივამ მაინც აღვარ ძალიან ვერ მანქანებთან. აუ, ნივამ სად ჩაიკროლა. ორივე და გასწარე რა გინდ ახ. ყოჩაღები ნივას დაუწერეთ. ბიჭო, პროსტა მაფიას ნივითა ავიო. მაფიას ნივითაა და 4 700 ცხენის ძალა აქვს. წამო, წამო მაგასაც დაუდგეთ, წამო. აგერა, აგერა. აგერა, გიორგი. მოკლედ მეგობრებო, თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და მე შეგხვდებით შემდეგ ვიდეოებში. ვიცი რომ პატარა ვიდეო გამოვიდა, მაგრამ შემდეგში თუ დაალაიქებთ ამ ვიდეოს, უფრო დიდხნიანი გამოვა. ნახვამდის.